როცა რუსეთთან ომი დაიწყო, უკრაინას თითქმის საერთოდ არ ყავდა საზღვაო ფლოტი. თუმცა, როგორღაც, მან შეძლო სრულიად გაანეიტრალებინა რუსეთის შავი ზღვის ფლოტის საფრთხე, დააზიანა და ჩაძირაც კი მრავალი მტრის ხომალდი, მათ შორის ცნობილი მოსკვა სარაკეტო კრეისერი. კრემლის მრავალი სამხედრო ხომალდი იძულებული გახდა გაქცეულიყო და სიცოცხლის გადასარჩენად უკან დაეხია, თითქოს უსაფრთხო პორტებსა და საზღვაო ბაზებში დამალულიყო. მაგრამ ბოლო თავდასხმაში უკრაინამ დაამტკიცა, რომ რუსეთის ხომალდებისთვის არც ერთი ადგილი არ არის ნამდვილად უსაფრთხო, რადგან მან ახლახან გაანადგურა ვლადიმირ პუტინის ერთ-ერთი საუკეთესო ფრეგატი, ადმირალ ესენი. რუსეთის საზღვაო ფლოტი უკვე უბრალოდ მძიმე მდგომარეობაში ყოფნასაც გასცდა. მის საშუალებებს სისტემატურად სათითაოდ ანადგურებენ და მის უმეცარ მეთაურებს არაფრის გაკეთება არ შეუძლიათ ამის შესაჩერებლად. თავდასხმა მოხდა 23 მაისის ღამეს, ნოვოროსიისკის საზღვაო ბაზაზე, კრასნოდარის რეგიონში, რუსეთი. ნოვოროსიისკი არის რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შავი ზღვის პორტი და შავი ზღვის ფლოტის მთავარი ოპერაციული ბაზა. ეს სულ უფრო პოპულარული სამიზნე ხდება უკრაინული დრონებისა და რაკეტებისთვის. ბოლო კვირებსა და თვეებში ამ რეგიონში არაერთი წარმატებული დარტყმაა დაფიქსირებული. კრემლი იძულებულია უძლურად უყუროს, როგორ აფეთქებენ და წვავენ ყველაფერს, გემებიდან ნავთობის ტერმინალებამდე და სამხედრო შტაბ-ბინებამდე. და უახლესი დარტყმა უდაოდ ერთ-ერთი ყველაზე გამანადგურებელია, რაც აქამდე გვინახავს. დეტალური ინფორმაცია იმის შესახებ თუ როგორ მოხდა ეს, ასევე ვიდეო კადრები დარტყმისა და შედეგების შესახებ ინტერნეტში გაავრცელა მაიორ რობერტ მაჯარ ბროუდიმ, რომელიც უკრაინის უპილოტო სისტემების ძალების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მეთაურია. ბროუდიმ გაამხილა, რომ ამ ღრმა დარტყმის მისიაში სხვადასხვა დანაყოფი მონაწილეობდა, მათ შორის მე-9 კიროვის ბატალიონის 412 ნემესის ბრიგადის და 414 უპილოტო დარტყმის ავიაციის ბრიგადის ეკიპაჟები. ერთად ამ გამოცდილმა ოპერატორებმა სამიზნე დაირჩიეს ორი რუსული საზღვაო ხომალდი. ადმირალ გრიგორიევიჩის კლასის ფრეგატი ან პროექტი 11356 ერის ხომალდი სახელად ადმირალ ესენი და უცნობი პროექტი 1239 საჰაერო ბალიშზე მოძრავი სარაკეტო ხომალდი. სანამ დაზიანებებს დეტალურად განვიხილავთ, მოდით უფრო ახლოდან დავაკვირდეთ აღნიშნულ ხომალდებს. ადმირალ ესენი მართვადი სარაკეტო ფრეგატია და თავის კლასში მხოლოდ 6 ხომალდიდან ერთ-ერთია. მხოლოდ 3 ამ ხომალდებიდან, მათ შორის ესენი, ამჟამად რუსეთის საზღვაო ფლოტშია ექსპლუატაციაში. 2 უკვე ინდოეთისთვის აქვთ გაყიდული, ხოლო ბოლო დასრულების შემდეგ დაუზუსტებელ ქვეყანას უნდა მიყიდონ. კალინინგრადში იანთარას გემთმშენებელ ქარხანაში აშენებული ადმირალ ესენის დიზაინი დაფუძნებულია უკვე არსებულ ტოვა კლასის, ანუ პროექტი 11356 ფრეგატზე, რომელიც რუსეთმა ინდოეთის საზღვაო ფლოტისთვის ააგო. ეს შავი ზღვის ფლოტის მოდერნიზაციის პროცესში მნიშვნელოვანი ნაწილი იყო და რუსეთმა არ დაიშურა ხარჯები ამ პროექტის განხორციელებისთვის. თითოეული ფრეგატის სავარაუდო ღირებულება 450-დან 500 მილიონ დოლარამდე. როგორც ასეთი მაღალი ფასიდან შეიძლება ვივარაუდოთ, ეს ხომალდები საკმაოდ მაღალი დონისა, ძალიან შთამბეჭდავი ტექნიკური მახასიათებლებით, სულ მცირე ქაღალდზე. თითოეული ფრეგატი მაგალითად სტანდარტულად 3620 ტონა წონას იწონის, ხოლო სრული დატვირთვით 4000 ტონას. ისინი სიგრძეში ოდნავ აღემატებიან 409 ფუტს, ანუ 124,8 მეტრს, ხოლო სიგანეში 49 ფუტი და 10 დუიმია, ანუ 15,2 მეტრი. მათ შეუძლიათ მაქსიმალური სიჩქარის განვითარება 30 კვანძამდე, ანუ 35 მილი საათში, ან 56 კილომეტრი საათში. რაც საკმაოდ სწრაფია ასეთი ზომის ხომალდისთვის. ასევე მათ აქვთ 4850 საზღვაო მილის, ანუ 5580 მილის, ან 8890 კილომეტრის სავალი მანძილი და 30 დღის განძლეობა. ადმირალ ესენი ერთდროულად 200-მდე ეკიპაჟის წევრს იტევს და აღჭურვილია შთამბეჭდავი შეიარაღებითა და თანამედროვე სამხედრო ტექნოლოგიებით. მაგალითად, მას აქვს ფრეგატს M2M ტიპის საჰაერო ძებნის რადარი, შემომავალი საჰაერო საფრთხეების დასადგენად, ასევე რამდენიმე ზედაპირული ძებნის რადარი და ცეცხლის მართვის რადარები, პლუს MGK 325 EM03 სონარის სისტემა. ასევე აღჭურვილია ფართო ელექტრონული ომის სისტემით და KT-216 ტიპის მოტყუების გამშვები მოწყობილობებით. იარაღის მხრივ ადმირალ ესენი აღჭურვილია 100 მმ-იანი EAS-90E01 საზღვაო ქვემეხით, რომლის მაქსიმალური სროლის სიხშირე 60 გასროლაა წუთში და შეუძლია მაღალი აფეთქების ანტისაჰაერო ან ფრაგმენტული ჭურვების გაშვება. ასევე აქვს 8 ვერტიკალური გაშვების სისტემის VLS, უჯრედი კალიბრის, ონიქსის ან ცირკონის ფრთოსანი რაკეტებისთვის, პლუს დამატებით 24 VLS უჯრედი საზენიტო რაკეტებისთვის. გემზე ასევე განთავსებულია 2 AK-630 მბრუნავი, ქვემეხი ასევე 8-მდე იგლა ან ვერბა პორტატული საზენიტო სარაკეტო სისტემა, RBU-6000 ანტისუბმარინო სარაკეტო გამშვები და 2 ტიპის 53 2-მილიანი ტორპედოს გამშვებიები. საერთო ჯამში ეს არის საოცრად კარგად აღჭურვილი ხომალდი, რომელიც შექმნილია თანამედროვე საზღვაო ომისთვის საჭირო მკაცრი სტანდარტების დასაკმაყოფილებლად.
მაგრამ ეს თვითადღირებული თავდაცვითი სისტემებიც კი არ აღმოჩნდა საკმარისი უკრაინის დრონების შესაჩერებლად. მეორე ხომალდი, რომელიც ამ თავდასხმის სამიზნე გახდა, იყო ბორას კლასის პროექტი, 1239-ის ჰაერის ბალიშზე მოდრავი მართვადი სარაკეტო კორვეტი. მიუხედავად იმისა, რომ ამ ტიპის ხომალდების უმეტესობა გამოიყენება ჯარის გადასხმის ან ტრანსპორტირებისათვის, პროექტი 1239 სპეციალურად საზღვაო ბრძოლებისთვის არის შექმნილი და წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე დიდ საბრძოლო საზღვაო ხომალდს, კატამარანის დიზაინით. ამ ტიპის მხოლოდ 2 ხომალდი აშენდა, თუმცა იუწყებიან, რომ მომავალში კიდევ რამდენიმეა დაგეგმილი. მათ აქვთ ოდნავ მეტი ვიდრე 1000 ტონა წყლის წვიდვა და სიგრძე 215 ფუტი, ხოლო სიგანე 56 ფუტი. თითოეული მათგანი აღჭურვილია 4200 კილოვატიანი დიზელზე მომუშავე გენერატორით და სხვადასხვა მაღალი სიმძლავრის ძრავით, რაც უზრუნველყოფს მაქსიმალურ სიჩქარეს 55 კვანძამდე, 63 მილი საათში, ანუ 102 კილომეტრი საათში და მაქსიმალურ სიშორეს 2500 საზღვაო მილი. მინიმალური ეკიპაჟის რაოდენობა 35 ადამიანი. პროექტი 1239 იმდენად კარგად აღჭურვილი არ არის, როგორც ადმირალ ესენი, მაგრამ მას მაინც აქვს სენსორების, ელექტრონული ომის სისტემებისა და იარარის ფართო სპექტრი. ეს მოიცავს მონუმენტ S სამიზნის აღმოჩენისა და დამიზნების რადარის სისტემას, მოსკიტ S რაკეტების სროლის მართვის სისტემას, რამდენიმე სატყუარა რაკეტების გამშვებ დანადგარს, 8 ანტიგემის რაკეტს სრულად და OSA MAS ჰაერსაწინააღმდეგო რაკეტების სისტემასაც. ეს ხომალდები შექმნილია იმისთვის, რომ გაანადგურონ ბევრად უფრო დიდი მტრის გემები და უზრუნველყონ თავიანთი ფორმირებების დაცვა სანაპირო ან შიდა წყლებში. მაგრამ მათი თავდაცვა არასაკმარისი აღმოჩნდა უკრაინული უპილოტო საფრენი აპარატების UAV-ების წინააღმდეგ 23 მაისის ღამეს. უკრაინის გამოცდილი ოპერატორების მიერ ოსტატურად და ზუსტად მართული რამდენიმე დრონი წარმატებით შეეჯახა ორივე ამ ხომალდს, რომლებიც თავდასხმის დროს უძრავად იდგნენ, რითაც ისინი ფაქტობრივად ადვილ სამიზნედ აქციეს. ადმირალ ესენი ნოვოროსიისკის საზღვაო ბაზაზე ნავსადგურის ნაპირთან იყო მიბმული. თავდასხმის ვიდეოში ჩანს, რომ მინიმუმ 1 დრონი ხომალდის ბორტს ეჯახება, ხოლო ცნობის მიხობების მიხედვით კიდევ მინიმუმ 3 უპილოტო საფრენი აპარატი შეეჯახა ფრეგატს, რომელმაც სცადა, მაგრამ ვერ შეძლო მათი ჩამოგდება საკუთარი ბორტის თავდაცვითი სისტემებით. პროექტი 1239-ის კორვეტი იმავე ბაზაზე საჰაერო ბალიშზე იმყოფებოდა, როდესაც მას დაარტყეს. კიდევ ერთხელ ჩანს, რომ რამდენიმე დრონმა წარმატებით დაარტყა ხომალდს. ორივე გემზე მიყენებული ზიანის სრული მასშტაბი დეტალურად არ არის ცნობილი, ამიტომ შეგვიძლია მხოლოდ ვივარაუდოთ ამ თავდასხმის საერთო შედეგი. თუმცა თუნდაც ორივე ხომალდი ჯერ კიდევ წყალში იყოს, მაინც დიდი შანსია, რომ ისინი გარკვეული დროის განმავლობაში არ იქნებიან მზად მომსახურებისთვის. თითოეულს შეიძლება სერიოზული დაზიანება მიეღო კორპუსზე, გემბანზე ან სხვადასხვა სისტემებსა და თავდაცვაზე და რუსეთს მოუწევს დევს დროის, ფულისა და რესურსების დახარჯვა მათ შესაკეთებლად, სანამ ისინი კვლავ შეძლებენ ზღვაში გასვლას. გარდა ამისა, ვიცით, რომ უკრაინა ბოლო დროს უფრო მძიმე ტიპის დრონებს იყენებს, რომლებიც საშუალოზე უფრო დიდ თვირთს ატარებენ. თუ ასე იყო 23 მაისს, ხომალდები შეიძლება გაცილებით უარეს მდგომარეობაში იყვნენ, ვიდრე მოსალოდნელი იყო, რაც კიდევ უფრო მასშტაბურ და ძვიადღირებულ შეკეთებასა და მოვლას მოითხოვს, რათა კვლავ გახდნენ ზღვაში გამოსაყენებელი. ზოგიერთი სისტემა შეიძლება აღგენასაც კი აღარ ექვემდებარებოდეს და სრულად შეცვლა დასჭირდეს, რაც კიდევ უფრო მეტ დროსა და ძალისხმევას მოითხოვს. თუნდაც ყველაზე უარეს შემთხვევაშიც კი, როცა ხომალდებს მხოლოდ მცირე დაზიანება მიადგათ, ეს თავდასხმა მაინც მნიშვნელოვანია, რადგან ამტკიცებს, რომ რუსულ ხომალდებს დამალვის ადგილი აღარ აქვთ. კრემლის მეთაურებს შეუძლიათ გააგრძელონ მათი გადაადგილება სხვადასხვა პორტებსა და ბაზებს შორის, მაგრამ უკრაინის დრონების ეკიპაჟები კვლავაც დაუნდობელი სიზუსტითა და წარმოუდგენელი ეფექტიანობით გააგრძელებენ მათ დევნას ისევ და ისევ. და რაც უფრო ხშირად ხდება ეს, მით უფრო უჭირს რუსეთს შავი ზღვის ფლოტის რეალურად გამოყენება რაიმე არსებითი ფორმით. ომის პირველ დღეებში მაგალითად კრემლის ძალები ძლიერად ეკრდნობოდნენ შავი ზღვის ფლოტში განლაგებულ ფრეგატებსა და სარაკეტო კრეისერებს, რათა უკრაინის ქალაქებსა და დასახლებებზე რაკეტები ესროლათ. დღესდღეობით ისინი გაცილებით მეტად ერიდებიან ამ სამხედრო გემების გამოყენებას, რადგან იციან, რომ უკრაინის უპილოტო აპარატები სწრაფად დაადგენენ მათ მდებარეობას და მათ გასანადგურებლად დრონების ჯგუფებს გაგზავნიან. და თუ ეს გემები პორტიდან ძალიან შორს იქნებიან, არსებობს რეალური შანსი, რომ ისინი ჩაიძირონ, თან წაიღონ ასობით ეკიპაჟის წევრი და მათი ძვირადღირებული რაკეტები და სამხედრო ტექნოლოგიები სუის ფსკერზე. ამიტომ რუსეთის საუკეთესო გემებიდან ბევრი, მაგალითად ადმირალ ესენი, უბრალოდ პორტებში დგას და თითქმის არაფერს აკეთებს საერთო საომარი ძალისხმევისთვის. ამასთანავე კი მარტივ სამიზნედ იქცევა მოწინააღმდეგეებისთვის. და უკრაინას სრული განზრახვა აქვს, რომ იპოვოს და დაარტყას ამ სამიზნეებს, მანამ სანამ ყველა მათგანი არ განადგურდება, თავად მაჯიარმაც კი აშკარად განაცხადა. ერთ დღეს აუცილებლად ჩაიძირები ჟანგიანო ჯართო, ვერ დამალავ თავს. სწრაფი შენიშვნა, თქვენ უყურებთ The Military Shows. თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერა, ეხლა საუკეთესო დროა ამისთვის. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა უკრაინამ ადმირალ ესენი დაარტყა. ეს არც მეორე შემთხვევაა. სინამდვილეში ეს კონკრეტულ ხომალდზე უკვე მეოთხე ცნობილი დარტყმა. პირველი დარტყმა ჯერ კიდევ 2022 წელს ომის საწყის ეტაპზე მოხდა. დაახლოებით იმავე პერიოდში უკრაინამ შეძლო მოსკვას ჩაძირვა.
ოფიციალური პირების განცხადებით ადმირალ ესენმა ასევე მიიღო სერიოზული დაზიანებები და ნეპტუნის ტიპის საკრუიზო რაკეტით დარტყმის შემდეგ ის საბრძოლო მოქმედებებიდან ამოიღეს. მიჩნეულია, რომ ფრეგატი შემდეგ კონფლიქტის ზონიდან გამოიყვანეს, რათა შეკეთება ჩაეტარებინათ. უკრაინის დრონების ეკიპაჟები კვლავ განაგრძობდნენ ამ ტერიტორიის მონიტორინგს, ომის გემის ნებისმიერი კვალის საფოვნელად. თვეებისა და წლების განმავლობაში მზად იყვნენ და ელოდნენ, რომ კვლავ გამოეყვანათ ის მწყობრიდან. 2026 წლის მარტში მათ ეს შესაძლებლობა მიეცათ. ზუსტად 2 მარტის ღამეს ადმირალ ესენმა კიდევ ერთხელ მიიღო სერიოზული დაზიანება ნოვოროსიისკის პორტზე, კიდევ ერთ უნაკოდ განხორციელებულ იერიშში. გავრცელებული ცნობებით, უკრაინამ სამიზნე დაიღო გემის ზემონაგებობა, რის შედეგადაც გაჩნდა მასიური ხანძარი, რომელიც დაახლოებით 18 საათის განმავლობაში გრძელდებოდა და დააზიანა საბრძოლო ოპერაციებისთვის აუცილებელი რამდენიმე კრიტიკული სისტემა. მაგალითად, გემის ხუმბარმტყორცნები, რომლებიც გამოიყენება სითბური ფაკელებისა და რადიოსიგნალის გამფანტავების გასაშვებად, აფეთქდა იერიშის დროს. ასევე დაზიანდა მისი TK-25 ელექტრონული ომის კომპლექსი, რომელიც განკუთვნილია რადარის გამოსხივების დასაფიქსირებლად და ჩარევის შესაქმნელად, რამაც მნიშვნელოვნად შეამცირა ფრეგატის თავდაცვის უნარი. ასევე ითქვა, რომ SSN-ის რამდენიმე რადარის სისტემა დაზიანდა ან განადგურდა იერიშის დროს, მათ შორის ისინიც, რომლებიც გამოიყენებოდა უკრაინული სამიზნეების გამოსავლენად და გემის კალიბრის რაკეტების მისამართებლად. მოკლედ, იერიშმა სრულად გაანადგურა ფრეგატის შესაძლებლობა, გაეშვა რაკეტები უკრაინის მიმართულებით, რითაც გაანულა რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი საზღვაო ერთეულის შეტევითი პოტენციალი. $500 მილიონი ღირებულების სამხედრო გემი ერთპაშად უსარგებლო გახდა და უკრაინის უპილოტო სისტემების ძალებს არ სურდათ უბრალოდ გვერდით დგომა და მტრისთვის ვის საჭირო დროისა და თავისუფლების მიცემა აუცილებელი შეკეთებების ჩასატარებლად. მარტის თავდასხმიდან მხოლოდ 1 თვის შემდეგ, 6 აპრილს მათ კვლავ დაარდრეს. ნოვოროსიისკმა კიდევ ერთხელ იგრძნო უკრაინული დრონების რისხვა, ხოლო ღია წყაროების სადაზვერვო ექსპერტებმა გამოავლინეს, რომ ადმირალ ესენი ღამეს უვნებლად ვერ გადაუხჩა. ობიექტის სატელიტური სურათები მიუთითებდა, რომ ფრეგატმა ახალი დათმები მიიღო ცხვირის ნაწილში, პირდაპირ 190-100 მმ-იანი საზღვაო ქვემეხის გვერდით. ეს ტერიტორია ასევე არის ის ადგილი, სადაც გემის ღუზის მართვის სისტემები და დამხმარე კომპონენტები ინახება, ხოლო მის ქვემოთ მდებარეობს წყალქვეშა ნავების აღმოჩენის სონარის სისტემა. ამბობენ, რომ ეს სონარის სისტემა უკიდურესად მყიფეა და თუნდაც მცირე დაზიანებამ შეიძლება შეაჩეროს მისი სწორად მუშაობა. ასე რომ თუ ის დაზიანდა თავდასხმის დროს, ექსპერტების შეფასებით რუსეთს დიდი დროისა და თანხის დახარჯვა მოუწევს მის აღსადგენად. ზოგიერთი ასევე ამტკიცებდა, რომ დათმამ სავარაუდოდ შეამცირა გემის მობილურობა და ის ვეღარ შეძლებს პორტის დატოვებას. ეს კი თავის მხრივ კიდევ უფრო გაამარტივებდა უკრაინისთვის ხელმეორედ დარტყმას, რაც ზუსტად მაისში მოხდა და ამასთანავე კიდევ უფრო შეამცირებდა SSN-ის შესაძლებლობას შავი ზღვისკენ გასვლისა და უკრაინის წინააღმდეგ ნებისმიერი სახის შეტევის განხორციელების. მარტი, აპრილი და ახლა უკვე მაისი. 3 თვე, 3 თავდასხმა რუსეთის ერთ-ერთ ყველაზე ღირებულ სამხედრო გემზე. ეს უკრაინისთვის განსაცვიფრებელი წარმატების ისტორია, მაგრამ რუსეთის საზღვაო ფლოტისთვის სრული დამცირება. ერთი თავდასხმა შეიძლება ეპატიებინათ, მაგრამ როგორც კი მარტში პირველი თავდასხმა მოხდა, ნებისმიერი კომპეტენტური სამხედრო ძალა უნდა მიეღო ყოვლის მომცველი პრევენციული ზომები, რათა ეს აღარ განმეორებულიყო. რუსეთს მაგალითად უნდა გამოეყო დამატებითი ანტიდრონული ზომები და საჰაერო თავდაცვის სისტემები ნოვოროსიისკისთვის, ან დაემონტაჟებინა უკეთესი რადარის დაფარვა, რათა დრონების მოახლოება დაენახა და უფრო პროაქტიულად ეპასუხა მათთვის. მინიმუმ მას შეეძლო გამოეყვანა მობილური სახმელეთო ჯგუფები, რომლებიც ცას დააკვირდებოდნენ და უკრაინული უპილოტო აპარატების ჩამოგდებას შეეცდებოდნენ, როცა ისინი მიახლოვდებოდნენ. თუმცა როგორც ჩანს, რაიონის თავდაცვაში სერიოზული გაუმჯობესებები არ განხორციელებულა. ამის ნაცვლად მან უბრალოდ უკრაინას მისცა საშუალება უპრობლემოდ შეეღწია და დაუშჭილად დაერტყა. ერთი გამანადგურებელი დარტყმის შემდეგ მეორე მიეყენებინა, რის შედეგადაც კრემლს სულ უფრო ნაკლები რესურსი დარჩა და სულ უფრო ძვირადღირებული შეკეთების ხარჯები დაეკისრა. რუსეთისთვის მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდა, რადგან ადმირალ ესენი და პროექტი 1229 კორვეტი ერთადერთი დაზიანებული ობიექტები არ ყოფილან 23 მაისის ღამეს. მაგიერმა ასევე გამოაცხადა დამატებითი სამიზნეების შთამბეჭდავად გრძელი სია, რომლებზეც მისმა დრონის ოპერატორებმა შეძლეს დარტყმა. მათ შორის იყო OSAS საზენიტო სარაკეტო სისტემა, დონეცკში, რომლის ღირებულება დაახლოებით $10 მილიონ შეადგენს. დამატებით, უკანა ბაზა და ლოგისტიკური ჰაბი, რომელსაც რუსეთის მე-6 საჰაერო და საჰაერო თავდაცვის ძალების არმია იყენებს, როვენკის დასახლებაში, რომელიც მდებარეობს ლუგანსკის რეგიონში. დარტყმა მიაყენეს დრონების სარდლობის პუნქტს ხერსონის რეგიონში, ასევე საწოვის ცისტერნებსა და ჯავშან მანქანებს ზაპოროჟიეს რეგიონში. ნოვოროსიისკში დაბრუნებისას 2 ნავთობის ტერმინალი, კერძოდ შჩასცკაიას და გორჩიკოვას ტერმინალები ასევე დაზიანდა. ბოლო ტერმინალი, გავრცელებული ინფორმაციით, მთელ კავკასიაში ყველაზე დიდი ნავთობპროდუქტების საცავია და მასში ერთდროულად შეიძლება 1,2 მილიონი ტონა საწვავის შენახვა. სხვადასხვა ტიპის ობიექტები სხვადასხვა ადგილას, ყველა წარმატებით იყო მიზანში ამოღებული და ერთი ღამის განმავლობაში ან დაზიანდა, ან განადგურდა. ეს შესანიშნავი დასტურია იმისა, თუ რამდენად კარგად შეძლო უკრაინამ დრონებით ომის ხელოვნების დაუფლება.
მაშინ როცა რუსეთი აგრძელებს მასიური დრონების ტალღების გაშვებას უკრაინის ქალაქებსა და დასახლებებსა და დასახლებებზე, უბრალოდ იმ იმედით, რომ რაც შეიძლება მეტი ზიანი მიაყენოს, ყოველგვარი ნათელი განზრახვისა და საერთო სტრატეგიული მიზნის გარეშე, უკრაინა ბევრად უფრო გააზრებულ და მეთოდურ მიდგომას იყენებს. ის ფრთხილად არჩევს სამიზნეებს, აგროვებს დაზვერვის მონაცემებს, რათა იპოვოს ის ობიექტები, რომლებიც ყველაზე მნიშვნელოვანია რუსეთისთვის. მაგალითად, ინფრასტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფს რუსეთის ნავთობის ინდუსტრიას და ძვირადღირებული სამხედრო ტექნიკა, რომელიც ეხმარება მას უკრაინულ ქალაქებსა და მშვიდობიან მოსახლეობაზე შორ მანძილზე თავდასხმების განხორციელებაში. მისი აგენტები ადევნებენ თვალ ორ სამ სამიზნეებს, ზუსტად ადგენენ მათ მდებარეობას და არჩევენ იდეალურ დროს მათ გასანადგურებლად. და ეს მუშაობს. ყოველი გასული კვირის განმავლობაში სულ უფრო მეტი ინფორმაცია ვრცელდება წარმატებულ უკრაინულ დარტყმებზე. არა მხოლოდ ფრონტის ხაზ-ხაზზე ან მის უკან 10-დან 15 მილამდე, არამედ ოკუპირებულ რეგიონებსა და რუსეთის ტერიტორიაზეც. დრონები შორს მტრის ხაზებს მიღმა მიემართებიან, პოულობენ კრემლისთვის ყველაზე მნიშვნელოვან ობიექტებს და ანადგურებენ მათ, რამაც მილიარდობით დოლარის ზიანი გამოიწვია. და ნელ-ნელა, მაგრამ აუცილებლად ამცირებენ რუსეთის შესაძლებლობას აწარმოოს ეს ომი, რადგან ის ბევრად უფრო ძვირადღირებულ და არამდგრად პროცესად იქცა. ისინი ასევე ომს რუს ხალხთანაც მიაქვთ, არა სამოქალაქო პირებისა და სამოქალაქო ინფრასტრუქტურის მიზანში ამოღებით. არამედ რუსეთის რეგიონების ცას ცეცხლებითა და აფეთქებებით ანათებენ, რადგან სამხედრო გემებსა და ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებს კვლავ და კვლავ ესხმიან თავს. ეს თავის მხრივ ეხმარება მითის დამსხვრევას. თითქოს კრემლის საომარი მანქანა კოვლის შემძლე ძალა და ამავდროულად ასუსტებს პუტინის განცხადებებს, რომ რუსეთი გამარჯვებასთან ახლოსაა. უკრაინის განმეორებითი და სულ უფრო ეფექტური თავდასხმების შედეგად, რუსი რადიკალი ნაციონალისტებიც კი და ეგრეთ წოდებული Z ბლოგერებიც დაიწყეს პუტინის გადაწყვეტილებების კრიტიკა და ქვეყნის სამხედრო ხელმძღვანელობის თითქმის სამარცხვინო არაკომპეტენტურობაზე საუბარი. ამასობაში საზოგადოების ფართო ნაწილი სულ უფრო მეტად მიიჩნევს, რომ ომი რაც შეიძლება მალე უნდა დასრულდეს, ხოლო გამოკითხვები აჩვენებს, რომ პრეზიდენტის პოპულარობა დღითიდღე იკლებს. ასეთი ისტორიები ასევე აჩვენებს, რამდენად მძიმე გახდა რუსეთის საჰაერო თავდაცვის მდგომარეობა, რადგან საქმე არ ეხება მხოლოდ იმას, რომ უკრაინა დროდადრო ცალკეულ სამიზნეებს ხვდება. ამის ნაცვლად უკრაინა ერთდროულად რამდენიმე ობიექტს სხვადასხვა რეგიონში ახერხებს დარტყმას. ლოგიკურად ეს შეუძლებელი უნდა იყოს. რუსეთმა მილიარდები ჩადო ამ ომში. მას უნდა ჰქონდეს საჭირო თავდაცვა, რომ შეაჩეროს ამ თავდასხმების ნაწილი, მაგრამ აშკარად ვერ ახერხებს ამას, რადგან უკრაინაც მაქსიმალურად კონცენტრირებულია ანტისაჰაერო ბატარეების, რადარებისა და სარაკეტო სისტემების განადგურებაზე. ეს ხსნის გზებს დრონებისა და რაკეტებისთვის, რომ წინააღმდეგობის გარეშე გაიფრინონ და ისეთ სამიზნეებს, როგორიცაა ადმირალ ესენი, სრულიად დაუცველს ტოვებს. ამ ვიდეოში შეგიძლიათ გაიგოთ მეტი იმის შესახებ, თუ როგორ შეცვალა უკრაინამ ომის მიმდინარეობა და როგორ მიიყვანა რუსეთი კოლაფსის ზღვარზე. ან კიდევ, ნახეთ ეს ვიდეო, რომ გაიგოთ, როგორ აღმოაჩინეს უკრაინელმა ჰაკერებმა საოცარი სტრატეგია, რომლითაც რუსი ჯარისკაცები მოატყუეს, რომ საკუთარი ზუსტი მდებარეობები გაემხილათ, რაც დრონებისა და артиლერიის ჯგუფებისთვის მათ განადგურებას უფრო მარტივს ხდის. დარწმუნდით, რომ გამოიწერთ The Military Shows. რათა მიიღოთ მეტი ახალი ამბავი, ანალიზი და ინფორმაცია რუსეთ-უკრაინის ომის შესახებ. და მადლობა როგორც ყოველთვის რომ უყურებთ.